ახლა ჩამოგითვლით პროდუქტებს, რომლებიც უგლუტენოა, მაგრამ მარკირებული არ არის. და მგონი ეს თემაც შეგვიძლია, რომ სერიებად წავიდეს. ოღონდ იმ პროდუქტებს ჩამოვთვლი, რომელიც ჯანსაღი არ არის და არ არის აუცილებელი, რომ ყოველდღიურად მოვიხმაროთ. შოკოლადის პასტა, იგივე ნუტელა, მაგრამ აუცილებლად დააკვირდით, რომ წარმოება იყოს ევროპული. რადგან ევროპაში ჯვარედინის დაბინძურებასაც ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. კინდერის შოკოლადი. აქაც მნიშვნელოვანია წარმოებელი ქვეყანა. თუ ის ევროპაშია წარმოებული, მას ჯვარედინის დაბინძურება არ აქვს და იგი უგლუტენოა. საერთოდ ევროპული ყველაფერი კარგია. პროდუქტიც, ქვეყანაც და კიდევ ბევრი რამ. ყველასთვის ძალიან ცნობილი გაზიანი სასმელები. თითქმის ყველა არის უგლუტენო. მის შემადგენლობაში გლუტენის ნასახი არ არის. ოღონდ მარკირებული არ არის. მაგალითად ტიკ-ტაკი. ანიკას და მეც ტიკ-ტაკი ძალიან გვიყვარს. მაგალითად ანიკას თითქმის ყველა ჯიბეში თითო ტიკ-ტაკი უგდია. არ არის მარკირებული, მაგრამ უგლუტენოა. ესეც რა თქმა უნდა ევროპული წარმოების. კიდევ სხვა ძალიან ბევრი პროდუქტია, რომელსაც არ აქვს მარკირება, მაგრამ 100%-ით დარწმუნებულები ვართ, რომ უგლუტენოა. და თუ მაგალითად ესეთი გახსენდებათ და მე არ მithქვამს, ან გამომრჩა, ან არ ვიცი, თუ შეიძლება კომენტარებში შემომაშველეთ.